გამარჯობა, მეგობრებო, მე დღეს არ ვიგდინთ case opening-ს anti-skin-ზე და მოკლედ დღეს დაგვასპონსორეს $18-ით და მოკლედ პირველ რიგში მეგობრებო და ლაიქეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ არხი თუ შეიძლება სასწაულია. ხო და ასე ვისაც ყავთ 100 გაუწერი, 200, 300 მოკლედ სასწაულ, აი აქ შეხვალთ. აი აქ და მიწერთ game partner orgs რა. ხო და დაგასპონსორებენ თქვენს თავისუფლად. და მოკლედ რა ჩვენ დაუწყოთ, მოკლედ გავხსნათ აი ეს кейსი. სასტავი, მოდი, მოდი რამე ახლა გამოუშვით, სიღაღადი გამოუშვით. ოკეი. ოკეი, არაუშავს მეგონი. მოკლედ დავიტოვოთ და კონტრაქტებში ჩავაგდოთ მეგობრებო, ვაფშე ყველაფერი. $21-იანი სკინი მაგისერ სასტავი და იმენა ეგრევე გლიჯოთ რა. ვარ რატო. და ისა ეს არ მინდა ეს არა. მიდი აბა, ოპა, кайია. მაგენი გოფალანსე $6, ხო? ი ბატონო, მოდი ახლა აი ეს გავხსნათ. ოპა, მოდი გავყიდოთ. აჰა, ნუ არ მოგდის, ხო? აი ჭუდის რა. ოპა, ოპა. ეტაუჟი ასტაროჟნა. მოკლედ ახლა კონტრაქტში შევიდეთ. ჩავყაროთ ეს ყველაფერი სასტავი რა. მიდი. იმედი არ გაგვწირავს მეგობრო კონტრაქტი და რამე კარგი უნდა მოიტანოს უეჭველი. ოკეი. დიდი არაფერი, $19 გვაქვს. ანუ ეს არ უნდა გამეკეთებინა, კი ბატონო. ოკეი, მოკლედ მოდი ახემო ჩავიდეთ რა. აკ, მოდი აბა. იმედია მეგობრებო, იმედია რამე კარგს დააგდებს. ეს არ ვიცი რა ღირს. $6 და მივიცი ჩვენ ამაში $6. აუ, არაუშავს. არაუშავს მეგობრებო, პროფიტი გადის. მაგრამ ცენტები აკლია. ეს кайია. ზაუს, ხო არ გადა. მიდი ერთი კიდე რამე გაგვახარე. გაგვახარე იმა, მიდი ეს დავიტოთ. აა, всё. მოკლედ ახლა მოდი გადავიდეთ, всё, მეგობრებო. ეს რა არის? მოდი ერთი ნელი გავუშვათ სასტავი. იმედი არა, მე კარგს დააგდებს. და მიდი, მიდი. აბეს აზი არა, ბიჭოს. ეს კინები, ოპა, ხო რა და ზანგაგწი რა. აუშენ ბაბუშენი რა. მიდი. მიდი, მიდი, მიდი გამოუშვა, იმ $1 გო, არ ვატო. ნა პროფიტავე, გინდა ახლა ჩვენეს არ ეს არა პროფიტი ალბათ, ხო? როჩი რამდენია? $3. მოკლედ ახლა დაუტრიალოთ. მიდი და. აჰა, კი ბატონო, გასაგებია ყველა. მიდი, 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 რაღაც ამ გილის кейსს ვატრიალებ მეგობრებო, გელი. აი, გელმა ნახე რა გიქნა? მოგაჭავა. მიდი. არა, რაღაც უნდა მოიტანოს, ხოლმე უეჭული თან. მიდი, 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 შენ გელიანო ვარდები და გადადი შეუსუსურში. არა მეგობრებო, ვაფშე კაი არაფერი არ დაუგდია. საერთოდ და please my friends please გაჩერე please oh my god რა вообще არაფერს არ არის მეგობრებო საერთოდ please please მიდი ხო ზნორა რა იყო და არა რა ფამასები დამიყარა ამ ხელაგანს ვიცო ვიცო ოკეი, მოდი დანა, ბიჭო, დანა, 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 დანა. აუ, ხო არ გადაო ჩემ. აუ, კეი, ან ფლაი. ჩვენ არაფერს აკეთებს, მე ცოტა. ნუ, ამოთ
იყო. არა რა. იმენა გავწირა სერიოზული. მიდი რამე დავაგე, მიდი აკი ხაბარა მიდი. აი ჭოლი აკი ხაბარა გადადე. ოპა. ლალიტა. არა ზნაო რა იმენა. ოკეი, მოდი აბა ახლა ის დავს. რამდენი გვაქვს თანხა კაროჩე, მოდი აქი მოსდავს და გავხსნათ. მოდი რა გთხო რამე კარგი დააგდე ბიჭო რა იყო რა. გადადი. არ გადავიდე ხედავ? მე არა ვსე. მოკლეს მეგობრებო. კონტრაქტში შევიდეთ. Hallo, ეს და აი ეს. ამდენი $10 ის რა მეკარე ახლა 50-იანი დააგდი ან 30-იანი. აი ეს. მოკლედ. მოდი დავატრიალოთ კიდე. აჰა, $7 ხო? მაგის ვარატო. ჰადე. კაია. კაია, პროფიტია, კიდე პროფიტია. არ არის პროფიტი. მეტი პროფიტია კიდე. არ არის. არის. არ არის. არის. არ არის. არის. არ არის. არის. არ არის. მიდი ბიჭო, მიდი ხლე. ნამდვილად $7 ხო მოდი აბა ერთ. მიდი ბიჭო, აკ, ეს რა დაგვიდა საქიან ვულკანიან რამე, ნეონოიდი. ბიჭო გაჩერდი, შეარასწორო შენ. მიდი. ანუ არა, ოკეი. კაია, მიდი ისე ზმაო რა, ბიჭო რამე დააგდეთ $1-იანი. ანცან მიდი ძმაო მიდი რა არუჩი მიდი გამოუშვი ბიჭო პლიზ რა არუჩი გუთხიანზე მეც არ აღდგეს დაგინებული აქ მე შენ იყო ჩათლახი თუ არ დააგდო რამე კარგი მიდი ანტისკინ პლიზ გაბენ არა რა გაბენს იმენა არ უნდა არა ოჰო გაბენ პლიზ მაი ფრენდუ არა ზრი არა რა ცენტებში რაღაც პატარა მოგი ცენტებში მაგ წავაგე თული დოლარი მიდი ერთი то медитку профитировать не могу абрахезон нахлис а филиал окей э опа опа ларгадо вай моитан иди медитку ნაგეზო ვიზი ფიზიზე არა მეგავ მიდი ნათქო ეხლა ბიჭო აი მეგობრებო აქ რო დაგდეს აი ესენი ეს ხო შეულია რამე ხო შეულია ბიჭო მაგრამ მარტო ამათქრის ხოსა დაალი რა ფაქით. აჰა, ხოლმე მომი ნანანა. აშენია კაი მიდა შენი.
მოკლა ოცდაჩვიდმეტი და მოკლა მოდი ერთი ეს გავუშვით. მოდი კიდე ერთი გავუშვით. მოდი ვარ კიდე ერთი. მიდი ზნაო, მიდი ნუგენანება. ნუგენანება ჯიმა, ნუ. სკობოდოთ, მოდი რამე, აუ გაროჩი. მოკლედ მეგობრებო, მე ამის დაგემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე. და კაროჩე. მომავალ შეხვედრამდე. და ლაიკი წასტავით, გეხვეწებით და ვისაც ასევე გსურთ ანტისკინზე. შემოსულა კაროჩე. რა, ატრიალოთ აი ამ აქ. და კიდე და სპორტს მიწერით რა. ამის დაგემშვიდობებით ანტისკინის ლინკი იქნება ვიდეოს აღწერაში. და რავი, თუ გსურთ მეგობრებო, რავი, ატრიალეთ და იყავთ. აბაჰაი, სასწაული და აუცილებლად არ დაგაუწევთ დალაიქება. აბაჰაი.